უკვე მრავალი წელი გავიდა, რაც მეორე მსოფლიო ომი დასრულდა, თუმცა როდესაც იმ საშინელ წლებს ვიხსენებთ, შეუძლებელია შიშის გრძნობა არ დაგვეუფლოს. მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, თქვენ უყურებთ G-Packs-ს დღევანდელ ვიდეოში, მითხა გიშვნოთ ყველაზე საზრელი აღმოჩენები, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არავის უნახავს. თუმცა სანამ დავიცხებთ, ტრადიციულად მინდა გთხოვოთ, რომ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი, რათა არ გამორჩით მორიგის საინტერესო ვიდეოები. ახლა კი დავიწყოთ. როგორც იცით, ჰიტლერის სიკვდილის შესახებ მრავალი მოსაზრება არსებობს. ზოგის აზრით, მან უბრალოდ თავი მოიკლა. ზოგიც ფიქრობს, რომ მან სიბერიამდე მშვიდად იცხოვრა არგენტინაში. ხოლო ზოგის აზრით, მან თავი ამაზონის ჯუნგლებში აფარა, სადაც მან და მისმა ხელქვეითებმა მიწისქვეშა დასახლება გააკეთეს. ეს სურათი ინტერნეტში არც ისე დიდი ხნის წინ გავრცელდა, რომელიც ამ თეორიის გასამყარებლად დადეს. თუმცა ამ ყველაფრის დაჯერება ცოტა რთულია. ლეგენდა ნაცისტურ ოქროს მატარებელზე 1943 წელს გაჩნდა. ჰიტლერმა საიდუმლოდ დაიწყო 6 მიწისქვეშა ნაგებობის გაკეთება გერმანიის სიახლოვეს. თუმცა 1945 წელს ომი გერმანიის საწინააღმდეგო შემოტრიალდა და დამარცხება გარდაუვალი იყო. ლეგენდის თანახმად, ჰიტლერი გააქციეს მატარებლით, რომელიც ოქროთი და სხვადასხვა ძვირფასი ქვებით იყო დატვირთული. ამბობენ, რომ ის გააპარეს საიდუმლო გვირაბით, რომლის შესახებაც არავინ არაფერი იცოდა. როგორც ამბობენ, ამ მატარებელში 300 ტონამდე ოქრო ინახებოდა. უკვე მრავალი წელი გავიდა და ის ადგილი, სადაც ლეგენდის თანახმად საიდუმლო ნაგებობა უნდა ყოფილიყო, ახლა პოლონეთის ნაწილია. თუმცა ოქროს მატარებელი ამ დრომდე არავის აღმოუჩენია და კვლავ მითად რჩება. 2015 წლის აგვისტოს გამოქვეყნდა ჩანაწერი, სადაც სავარაუდოდ მატარებლის ადგილმდებარეობა დაადგინეს. მკვლევარებმა გადაიღეს სურათი სარადარე სისტემის დახმარებით, რომელსაც მიწისქვეშ ჩაღწევა შეეძლო. მოწყობილობამ აჩვენა, რომ მიწისქვეშ 99%-ით დამალულია მატარებელი, რომლის სიგრძეც 100 მეტრია. ამის შემდეგ პოლონეთში უამრავი ოქროს მაძიებელი ადამიანი ჩავიდა იმ იმედით, რომ მატარებელს აღმოაჩენდნენ, თუმცა ყველა სამძებრო ოპერაცია წარუმატებელი აღმოჩნდა. მესამე რეიხი ყოველთვის გამოირჩეოდა სუპერმასიური იარაღების შექმნით. ერთ-ერთი ასეთი იარაღი იყო სუპერმასიური ტანკი, რომელსაც მაუსი დაარქვეს. ეს მონსტრი 199 ტონას იწონიდა. შედარებისთვის, იმ დროისთვის ყველაზე მძიმე ტანკი იყო ფრანგული ჩარ C2, რომლის წონაც დაახლოებით 75 ტონა იყო. თუმცა მაუს მიწაზე შედარებით დაბალი გამოულობა ჰქონდა. მიუხედავად მისი დაბალი სიჩქარისა, მაუს საოცრად მტკიცე ჯავშანი ჰქონდა, ასევე 128 და 75 კალიბრიანი იარაღები. ჯამში ნაცისტებმა 2 ასეთი ტანკი შექმნეს. ამ ტანკებს უნდა შეძლებოდათ აბსოლუტურად ყველანაირ ბრძოლის ველზე შესვლა და არ უნდა შეშინებოდათ არც ჭურვების და არც ნაღმების. მას უმოწყალოდ უნდა გაინადგურებინა მოწინააღმდეგეთა ტანკები. თუმცა რეალურად ყველაფერი სულ სხვანაირად მოხდა. ამ ორი ტანკიდან ვერცერთმა ვერ შეძლო ბრძოლის ველზე გასვლა. 1945 წლის აპრილში წითელი არმია შეიჭრა პოლიგონზე, სადაც ეს ორი ტანკი ინახებოდა. ნაცისტებმა გადაწყვიტეს ეს ტანკები საკუთარი ხელით გაენადგურებინათ, რათა მტრისხელთ შერჩეულიყო. ამიტომაც ორივე ტანკი ააფეთქეს, თუმცა სერიოზულად მხოლოდ ერთი ტანკი დაზიანდა. საბოლოოდ რუსებმა ამ ორი ტანკის ნაწილებისგან ერთი ტანკი ააწყეს, რომელიც ახლა მოსკოვის ერთ-ერთ მუზეუმში ინახება. ხანდახან მტრის დასამარცხებლად არ მარტო ძალაა საჭირო, არამედ სიეშმაკეც. და სწორედ ასეთ მეთოდს მიმართა ამერიკის 23 შტაბის სპეცდანაყოფმა. 1944-1945 წლებში მათ ბატალიონში 1100 მხატვარი, არქიტექტორი, მსახიობი და მუსიკოსი იყო. მათი მთავარი მიზანი იყო ის, რომ მტრისთვის ეჩვენებინათ მათი გაათმაგებული რაოდენობა. მათ არსენალში შედიოდა ასობით გასაბერი ტანკი და ბომბდამშენი, რომელთა გარჩევა შორი დისტანციიდან შეუძლებელი იყო. ტყეში ისინი მალავდნენ გიგანტურ დინამიკებს, რომლებსაც ბომბდამშენების და ტანკების ხმა უნდა გამოეცა. ხმა იმდენად რეალისტური იყო, რომ მოწინააღმდეგებს უკან დახევის გარდა სხვა გზა არ ჰქონდათ. რა დროსაც ფლანგებიდან რეალური სამხედროები ესხოდნენ თავს და ანადგურებდნენ. ყველაზე ლეგენდარული ბრძოლა ამოჩვენებითი არმიით იყო ოპერაცია ფირზენი. მათ უმოკლეს ვადაში გაბერეს 600-მდე ტანკი, რის გამოც ნაცისტებმა ბრძოლის სტრატეგია შეცვალეს და ყველა ჭურვი ამ გაბერილი ტანკების გასანადგურებლად დახარჯეს. უამრავი ისტორიკოსის თქმით, სწორედ ამ მოჩვენებითი ტანკების საშუალებით ათასობით ადამიანი სიკვდილს გადაურჩა და მათმა მონაწილეობამ ბრძოლა საგრძნობლად გაადვილა დასავლეთ ფრონტზე. 1947 წელს მოხდა ერთ-ერთი ყველაზე მისტიური მოვლენა მეორე მსოფლიო ომის მერე. ერთ-ერთმა ამერიკელმა ფერმერმა როზველიდან ხამით გაიგო უცნაური ხმა, მაგრამ დიდი ყურადღება არ მიაქცია, რადგან ეგონა, რომ ეს ჭექაქუხილი იყო.
დილას მამა კაცი წაუდა ცხვრის ფარის მოსაძებნად, თუმცა მათ ნაცვლად აღმოაჩინენ ამ ტროები, რომლებსაც უცნობი წარმომავლობა ჰქონდა. მალევე ამ ადგილას მივიდა ამერიკის საჰაერო ძალების პოლკოვნიკი უილიამ ბლანშარი. როდესაც ეს ნამსხურები კარგად შეისწავლა, განაცხადა, რომ როსულის ტერიტორიაზე აღმოაჩინეს უცნაური დისკი, რომელიც არც ერთ სხვა ადამიანის მიერ შექმნილ მოწყობილობას არ ჰგავს. და შესაძლებელია ის უცხოპლანეტელებს ეკუთვნოდეთ. უბრალოდ წარმოვიდგინეთ, რამდენად სენსაციური სიახლე იყო. თუმცა მისი განცხადება უცხოპლანეტელების შესახებ მალევე გაბათილდა. სენსაციური სტატიის შემდეგ ამ ადგილას მივიდა გენერალი როჯერ მეისონ რეიმი. მან დეტალურად შეისწავლა ნამტროვები და გაუცებული დარჩა. მისი როსველში ვიზიტის შემდეგ მალევე გაზეთებში დაიწერა სტატია, რომელშიც როჯერი ხსნიდა, რომ რეალურად ეს ნამტროვები ჩამოვარდნილი მეტეოზონდისაა. შეიძლება ითქვას, რომ თავსატეხი ამოხსნილია, მაგრამ დღემდე უამრავ ადამიანს სჭირა, რომ როსველში რეალურად ჩამოვარდა ამოუცნობი მფრინავი ობიექტი, ხოლო სტატია მეტეოზონდის შესახებ დაწერეს მხოლოდ იმიტომ, რომ ხალხისთვის სიმართლე დაემალათ. ამასობაში ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. იმედი მაქვს მოგეწონათ. თუ ეს ასე იყო, არ დაგეზეროთ დალაიქება და არ ხის გამოწერა, რათა არ გამორჩეთ მორიგის საინტერესო ვიდეოები. მეკითხოები და გემშვიდობებით. ნახვამდის.